ლურჯი მოცვის საგაზაფხულო მოხმარების ხელია და მარცხვის დამწიფებიდან ერთვეში შემოდის. ის უხვად მოყვავილე მცენარეა. მცენარის დამტვერვა ძირითადად მწერების მეშვეობით ხდება. Lurgi moțuiș jishabidan umetesoba arsajiroeb specialur juaredi damtorors. Tumca, schoada schoa jishabis juaredi na damtori șem tchoași na opepis harischi da sididem nușnulovat madolops. Gazap huze moțuiș plantația și putkris kebis gantapseba erterti sajiro honisieba. Lurgi moțuiș ahal gazdrda energii na adreui mosavlieno biședegat susteba. Prats mis zrdagan untareba saperheps. Amitomat spahis gașene bidan pirueli orizlis ganmalobași, cenare gamonasculi na opepisa da oavilebisagan subtavdeba. Lurgi moțuiș mraval zlovani, bučkovani, kenkrovani cultura. Molurgiu შეფერილობა, მრგვალი ფორმის ნაყოფები წვრილი და ტკბილი თესლებით. Კენკრა ხასიათდება ორიგინალური მომჟავო მოტკბოგემოთი. Ნაყოფები ზომა შესაძლებელია მერყეობდეს მოცხარი ზომიდან დიდი თხილი ზომამდე. Ლურჯი მოცვი ნაყოფებს ივითარებს ანაყოფე მტევნებზე. Მცენარეზე მტევნები ერთფაშად არ მწიფდება. Ამიტომაც მოცვის ნაყოფის კრეფა 2-დან 4 კვირამდე პერიოდში მიმდინარეობს. Ლურჯი მოცვის ნაყოფი შეიცავს 87% წყალს, 8%-ამდე შაქარს, 3%-ამდე ორგანულ მჟავებს, 0,6% პექტინოვან ნივთიერებებს, 2%-ამდე უჯრედანას, 63 მილიგრამ C ვიტამინს, ვიტამინებს B1, PP-ს და B-ს. Lurgi moțuiș harischeni da standardul în acopis mi s-a gebat auzilebeli am scenarist ori zrda formirebam. Samtli an energie bi s-a șalo indesi obitisulebam. Rișe de gadat sunt scenarist rapati zrdebam. Strul mosavli an erx i se sclaven rom totebze oavile bitan abradi hosgada natilebuli. Scenarist formire bi s-a sustian ta awadebuli totebi i cerebada mase odhian hutik argi nazardis momcemi totebirșebam. Lurgi moțuiș energii strul mosavli an exit lidahtebam. Თანამედროვე ტექნიკით პლანტაციებში ნიადაგის გაფხვიერება, ნარგავების ფესვების გარშემო ოვალური კულების გაკეთება, დამუჩა და წვეთოვანი სარწყავი სისტემა აადვილებს მუშაობას, ზოგავს დროს და ამცირებს მუშახელის დანახარჯებს. ნიადაგის კულტივაციისას მცენარის ფესვების დაზიანების თავიდან ასაცილებლად რეკომენდებულია მულჩირება. Plantațiile მთელ სიგრძეზე ფესვების გარშემო შეუმფარებელი მულჩი სარეველებს ამოსვლის საშუალებას არაძლევს, მაგრამ დამულჩ ურიგებს შორის თუ კი სარეველა მცირედ, მაგრამ მაინც გაჩნდა, მისი ამოღება წყლით გაჯერებული რბილი ნიადაგიდან ძალიან ადვილი და მოსახერხებელია. Სამულჩედ გამოიყენება გადამწვარი ნახერხის მასა, კომპოსტი, თივა, მზესუმზირას ნარჩენები და სხვა ეკოლოგიურად სუფთა ნარჩენი მასალა. Მულჩირების სისტემა აჩქარებს მცენარის ზრდის პროცესს და ზრდის მოსავლიანობას. Მულჩირების უპირატესობა: მულჩი იცავს მცენარეს მაღალი ტემპერატურისა და გადახურებისაგან. Ნიადაგს ამდიდრებს ორგანული ელემენტებით, ინარჩუნებს ნიადაგის ტენიანობას, ხელს უშლის სარეველების გავრცელებას. Mulchi plantație și rigeb și orișeacut. Mas în scenarii scarșemo sau 8 cm de radiu și șlian. Mulchi siske ati cm de unda ihos. Exploatație svada arvațelia. Androis manzilze mulchi garantire bulate aici au sunerg sarevele bisagan. Შეცითლებული ფოთლის გაყავისფრებული ძარღვები, ხელი სუსტი, ამონაყარი და ფოთლების ადრეული წვენა ნიადაგში ზედმეტი ტენიანობის მაჩვენებელია. Თანამედროვე წვეთოვანი სარწყავი სისტემა ოპტიმალური ტენის შენარჩუნებას წყლის მიწოდების კონტროლით უზრუნველყოფს. ეს სისტემა წყალთან ერთად მცენარისათვის სასუქების თანაბარი და ზომიერი დოზით მიწოდებასაც უზრუნველყოფს. Ლურჯი მოცვის პლანტაცია კვირაში ერთხელ ირწყვება. Თვეში ერთხელ კი მცენარეს წვეთოვანი სისტემის საშუალებით ეგრეთ წოდებული შემჟავებული წყალი მიეწოდება. Გვალვიან პერიოდში ზრდა სრულ მოსავლიანობას ლიანდერქს ყოველდღურად 7 ლიტრამდე წყალი შეერდება. Ლურჯი მოცვის პლანტაციის მორწყვა გაზაფხულზე იწყება და გვიან ზაფხულამდე გრძელდება. Მოცვისებრთა გვარის მცენარეების დაავადებების მიზეზი სოკოები, ვირუსები, პარაზიტული მცენარეები და ბაქტერიებია. დაავადებების თავიდან ასაცილებლად ლურჯი მოცვის პლანტაციის დამუშავება ყოველთვიურად ფუნგიციდებისა და ინსექტიციდების საშუალებით ხდება. ჯამთელ მცენარეს ღეროზე 20 ფოთოლი აქვს. მცენარის ამონაყარი 15 სმ აღწევს. სუსტად მზარდ გაუფერულებულ ფოთლებს საკვები ელემენტების ნაკლებობა აქვს. თუ ნიადაგის მჟავიანობა pH-ში 5.8-ით ნიშნულს აღემატება, მცენარე ქლორზით ავადდება. Სულფატის შემცველი სასუქები ნაყოფის ხარისხიანობას უზრუნველყოფს. Მოცვის კულტურა ორგანულ სასუქს არ საჭიროებს. Მინერალური სასუქი კი მისთვის სასიცოცხლო დაუცილებელია. Მინერალური სასუქი მცენარის უმჯობესია ხსნარის სახით, წვეთოვანი სისტემის საშუალებით მიეწოდოს. Ლურჯი მოცვის ზრდა განვითარებისთვის საჭირო საკვები ელემენტები და შესაწამლის საშუალებები ხელმისაწვდომია ფერმერთა მომსახურების ცენტრებში. Lurgi moțuiș naqopit 15 maisidan 15 avgustomde igripeba. Khelit grepis dros naqopis mekanikuri dazianebis albatoba magalia. Amitomats naqopis specialuri teknikis gamoqenebit igripeba. Specialuri mankana danadgari sashualebit umokles droshi xteba mosavlis ageba. Konteinerebshi gadakharisxeba da dasatsqobeba.
Lurgi moțuiș năcopim curioie da scuva că încrobne pentru ședar abit transportire bădi chiliam. Moțuiș mal puțe bădi produse bise riscus mie cutne bă. Da șe sabam isat xangzul transportire băs arecuim de bare bă. Transportire bise maximaluri vada ori guiram. Moțuiș da crepiș tânăre tăvste bă specialur containerșe. Da it virte bă samatibre sat copbepși. Samatibre sat copși nedrin năcopișe năcopiș vada xut guiram diam. Soplio bazarze gansa cutre boli moțchomni sargeblops lurgi moțuiș nedrin produse. Tumca asebe partod gamoi gane bă gărinurli da gamumșrali ciri sahitat. Lurgi moțuiș acar Să exportăm nedrili sahit patis.